декретული შეგულების ხანგრძლივობა, რომელიც 3 თვემდე არის შემცირებული, დასესტახმარება არ შეუძლია. Ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ ყველა ის ზონაზე ყველგან სადაც გავიმარჯვებთ, ხოლო როცა მთელ საქართველოში სადაც კი გავიმარჯვებთ და ნაციონალურ დონეზე გამარჯვების შემდეგ კანონმდებლობით იქნება უზრუნველყოფილი, უზრუნველყოფილი იქნება ორსულობის პერიოდში სამედიცინო მეთვალყურეობისა და მშობიარობის 100%-იანი დაფინანსება სახელმწიფოს მიერ. Амаве дрос, ყოველ ახალშობილზე ერთჯერადი დახმარების სახით გაიცემა 500 ლარი. Ანაზღაურებადი დეკრეტული შვებულების ხანგრძლივობა გაიზრდება 1 წლამდე. Დეკრეტული შვებულების პერიოდში დედას გარანტირებულად შეუნარჩუნდება სამუშაო ადგილი და მას ვერ შეეხება ვერც ერთი დამქირავებელი.